ქართული ოცნება 15 ივლისს გორში აქციას მაინც გამართავს. ამ განცხადებას კოალიციის პრეს-სპიკერი გორის გამგეობიდან მიღებული პასუხის შემდეგ აკეთებს. ადგილობრივი მუნიციპალიტეტი უარს ამბობს, რომ 15 ივლისს კოალიციის მიერ დაგეგმილი აქციისთვის ცენტრალური მოედანი გამოყოს. ადმინისტრაციული შენობის წინ მოედანი ქალაქის საკომუნიკაციო და სატრანსპორტო კვანძი არის, გამოც მისი პარალიზება მიზნად შეუწონილია, ასეთია პასუხი, რომელიც ქართულმა ოცნებამ დღეს გორის მუნიციპალიტეტისგან მიიღო. გამგეობა აქციის ორგანიზატორებს ალტერნატივად ცხინვალის გზად კეთილზე მდებარე საფეხბურთო სტადიონ ქართლის ტერიტორიას თავაზობს. ქართული ოცნების გორის ოფისის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ალტერნატიული ადგილი მსგავსი შეკრებისთვის არაპრაქტიკულია. კოალიცია ქალაქის მუნიციპალიტეტს ახალი წერილით მიმართავს და აქციის ჩასატარებლად ამჯერად კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიის გამოყოფას ითხოვს. უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყველა ქალაქის გამგეობა იმ ადგილზე, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ ხოლმე პირველ რიგში, უარს გვეუბნება. ესე მოხდა ეხლა. ჩვენ მოთხოვნილი ჰქონდა ცენტრალური მოედანი, რომელზედაც უარი გვითხრეს იმ მოტივით, რომ გადაიკეტება ცენტრალური გზა ქალაქ გორში, თუმცა ცენტრალური გზა მშვენივრად გადაიკეტა 6 მაისს, როდესაც იქ ჩატარდა სამხედრო აღლუმი, მანამდე პოლიციის აღლუმი უკაცრავად, მანამდე როგორც ჩანს მომზადება ხდებოდა ამ აღლუმის და ამის გამოც იყო გადაკეტილი. ჩვენ უარი გვითხრეს, ჩვენ ამას მიჩვეულები ვართ, არ გაგკვირვებია, შემოგთავაზეს ალტერნატიული ადგილი, რომელიც ჩვენ არ მოგწონს, სამაგიეროდ ჩვენ შევთავაზეთ სხვა ადგილი. ამასთან დაკავშირებით ველოდებით პასუხს, ალბათ სამი დღის ვადაში იქნება პასუხი. ერთი რამე კი ნამდვილად მოხდება, რომ 15-ში 7 საათზე აქცია ჩატარდება გორში.